Ростовში 27 ადამიანი მოიწამლა, აქედან ერთი ბავშვია, რომლის ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა. დანარჩენი 6 ადამიანის მდგომარეობა კი საშუალო სიმძიმისაა. ისინი თბილისში სპეციალიზირებულ კლინიკებში არიან მოთავსებულები. ინტერნატების დასახლებაში მცხოვრები შველიძეების ექვსულიანი ოჯახის 4 წევრი სოკოტი მომზადებული კერძით მოიწამლა. ისინი ამჟამად ტოქსიკოლოგიის ცენტრში მკურნალობის კურს გადიან. მოწამლულია ოჯახის მცირეწლოვანი ბავშვის, რომლის ჯანმრთელობის მდგომარეობა მეზობლების თქმით მძიმეა. შველიძეების მსგავსად ჭყონდიდელის დასახლებაში სოკოტი მოწამლის ფაქტი კიდევ ერთ ოჯახში დაფიქსირდა. 6 ადამიანია მოწამლული და ერთი ბავშვი. Ბავშვი არის ძალიან მძიმე მდგომარეობაში. Мас ახლა ჭირდება ღვიძლის გადანერგვა. Ერთი ადამიანი არის რეანიმაციაში, დანარჩენი გადიან მკურნალობას. Როგორც მე ვიცი, სათევზაოთ იყვნენ წასულები, სადღაც ჯანდარაზე თუ არ ვიცი იქ ტბა ყოფილა, იმ ტბის გარემარე არეში შეგროვეს სოკო, ვითომ ქამასოკო. Რუსთავში სოკოტი მოწამლულმა პაციენტებმა მწვავე ინტოქსიკაციით თავდაპირველად რუსთავის ცენტრალურ საავადმყოფოს მიმართეს. Როგორც სამედიცინო ცენტრის დირექტორი ჩვენთან საუბარში აცხადებს, პაციენტებმა საკვებად მინდვრის სხვადასხვა სახეობის სოკო მიიღეს. პაპუნა ბახტაძის განცხადებით, პაციენტებს ფაღარათი, პირღებინება და მაღალი სიცხე აღენიშნებოდათ. თავდაპირველად მათ პირველადი დახმარება რუსთავის სამედიცინო ცენტრში გაეწია, თუმცა მოგვიანებით მათი გადაყვანა ტოქსიკოლოგიურ ცენტრში გახდა საჭირო. Ძალიან დიდი სიფრთხილე მართებს მოსახლეობას ამ ბუნებაში მოპოვებული სოკოს მოკრეფისას და მერე შემდგომში მისი გამოყენებისას. აღნიშნულია ორი შემთხვევა, როდესაც თბილისში მოხდა გადაყვანა პაციენტების მდგომარეობის დამძიმების გამო. ექიმები მოსახლეობას ბუნებაში მოპოვებული სოკოს საკვებად გამოყენებისას მაქსიმალური სიფრთხილისკენ მოუწოდებენ.